მოგეს ამებით, პირველ რიგში მინდა ნაი გულწოფელად გითხრა თუ რაღაცა საოცრად უხელავ, იმიტომ რომ წინა წელს რო დასახელებული ვიყავ, რაღაცა ძალიან დიდი პასუხის მგებლობა იყო და ნუ ნერვიულობდი და ალბათ შეულებრივ მოვლენა, მაგრამ დღეს რაღაც ჩემ თავი დავიჭირე ორმაგად ნერვიულობ, იმიტომ რომ რაღაცა ორმაგი პასუხის მგებლობა მაძლევს თითქოს მხრებზე, რომ ერთი წელი მეორე წელი ზედიზედ, რომ არ მეშვება ჩემი რეგიონი, ეტყობა ვიღაცა ძალიან კარვიდან, ძალიან უყვარან, ძალიან უნდა რომ ძალიან უნდა რომ ძალოს. Რა არის იცი, ძალიან მეორე ვიფიქრე თუ რა მეთქვა დღეს, რომ გამოსულიყავი და ჩემ თავზე რაღაცა მოკლე ინფორმაცია მომეწოდებია თქვენთვის, მაგრამ ამის მაგივრად ეხა შევცვალი და მინდა გესაუბროთ იმაზე, თუ რა სჭირდებათ რეგიონში ქალებს და დღეს ხართ ძალიან ბევრი ქალი აქ შეკრებილი, ბევრი დონორი ორგანიზაცია, ბევრი ფონდი, ბევრი ქალი, რომელსაც შეუძლია ერთმანეთს დახმარების ხელი გაუწოდოთ. მე მინდა მოგიყვეთ ქალთა სივრცეზე, რომელიც ზუგდიდში დავაფუძნე. ეს არის სივრცე, სადაც ქალები მოდიან ნებისმიერი ასაკის და ეს არის ერთმანეთისთვის პრობლემების გაზიარების სივრცე, იმიტომ რომ ხანდახან ხო არ არის სამაშველო რგოლი ხოლმე ადამიანები, უბრალოდ რეგიონებში არ აგვაქვს ეს ადგილი, რომ გოგოები დაუჯდეთ და რაღაცა ჩვენი გულის ტკივილი ერთმანეთს გაუზიაროთ და ვუთხრათ. ჩვენ სივრცეში მოდიან სხვადასხვა გამოცდილების მქონე ქალები, ეს არის ძალადობის მსხვერპლი ქალები, ეს არის სხვადასხვა ჩაგვრის გამოცდილების მქონე ქალები, ესენი არიან წარმატებული ქალები, რომლებსაც უკვე რაღაცა ესე ვთქვათ წინ გადადგმული ნაბიჯები აქვთ, უკვე გაძლიერებული არიან და თავიანთი გამოცდილების გაზიარებით, რეალური პრაქტიკების გაზიარებით ერთმანეთისთვის როგორ გამოუვიდა ესა თუ ის საქმე, აი ამის ერთმანეთთან გაზიარებით რაღაცა პატარ-პატარა ცვლილებებს ვახდენთ იმ საზოგადოებაში, სადაც ვცხოვრობთ. ეს არის აბსოლუტურად ესე ვთქვათ დამოუკიდებელი ცალკე სივრცე, რომელიც გვინდა რომ ვქონდეს ქალებს რეგიონში, კონკრეტოდ ზუგდიდზე გვაქვს საუბარი, ჩვენ ემსახურებით და სოფლიდან აკვავს ბენეფიციარები, იმიტომ რომ დავაკვირდი, რა არის იცით, ჩემ თავი დავიჭირე იმაზე, რომ სულ ერთ სოციუმში რო ვტრიალებ და ისეთ ქალებთან რო ვტრიალებ, რომლებიც გამოვიდნენ ჩაგვრიდან, რომელიც უკვე ძლიერები არიან, შემდგარები არიან, მე ფიქრობ, აი ნახე ჩემს ირგვლივ ესეთი ქალები არიან და მე სადღაც რომ მიდიხარ და როყვები, აი როგორი სიტუაცია ქალთა უფლებების მხრივ შედა, არა იცი, ნორმალური, აი ნახე ჩემს მეგობარს შეუძლია ეს სახში ეს გააკეთოს და აი აქ სწორედ აქ ვიკარგებით და აქ გვავიწყდება ის ქალი, რომელიც ჩემს სამეგობროში, ჩემს სოციუმში ვერ შემოვიდა, იმიტომ რომ სოფლებში მუდმივჯე, აი ყოველჯერზე როცა გავდივარ და ჩავდივარ, ისეთი მძიმე ისტორია მხვდება და ისეთი მძიმე кейსები მხვდება, რომ ძალიან მინდა ყველას გთხოვოთ, რომ ჩამოდით რეგიონებში, ბევრი ესაუბრეთ ქალებს, ბევრი შეხვდით, რა არის ის თითეული თქვენთან შეხვედრა, ხო, თითეული თქვენი ისტორიის მოსმენით, ხო, მათ ეძლევათ რაღაცა ნაპრეწკალი, რომ აი მეც შემიძლია და მეც გავაკეთებ. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევა და აი ამ ტრიბუნიდან მადლობა უთხრა თამთამელაშვილს, მადლობა უთხრა გვანცახონელიძეს, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი ჩამოსული იყო ჩვენ სივრცეში აბსოლუტურად მოხალისეობრივად, ჩამოვიდნენ და აი თამთას ვიზიტის მერე ქალებმა დაიწყეს წერა თავიანთი ისტორიების. ჯერჯერობით არ მაქვს მათგან ნებართვა, რომ ესენი ყველა გადმოგზანოთ თამთას, იმიტომ რომ რამოდენიმე ვიცი რომ მას გადმოგზანავ და რაღაცებს დაწერენ, მოაქვთ შემთან და ინახავენ აი ამ ჩვენ სივრცეში, იმიტომ რომ ეს რაღაც საკუთრების განცდა გაუჩნდათ, რა ის რაც რეგიონში ქალებს არ აგვაქვს, იმიტომ რომ ეს სივრცე მათთვის გახდა, სადაც შეუძლიათ თავშესაფარი იპოვონ და თავიდან ვერ ხვდები, ეს წერილები შეინახეთ, ხო სახში დაიდევით, ხო რაღაც თაროზე შემდეთ, არა, აქ ჩემი ადგილი მაქვს და აი სუ იქდებენ და ამიტომ გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს მომენტი და ყველას გთხოვთ და აი პირველივე შესაძლებლობისას იქნება გავლით იყოთ, იქნება რაღაცა მოხდეთ სამეგრელოსკენ, ნახევარი საათი, ერთი საათი ყოველთვის გამოძანეთ, რომ ქალებს ესაუბროთ, შეხვდეთ და თქვენი გამოცდილება გაუზიაროთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის. მადლობა დიდი.